კირკე, ცეკვის და თეატრის ექსპერიმენტული პლატფორმა მოიცავს სამ ეტაპს, ასე ვთქვათ. Პირველი არის პერფორმანსების ჩვენება, მეორე არის ვორკშოპების სერია, რომელიც კლუბ ხეთში გამართება და მესამე ვაკეთებთ თბილისის ალტერნატიულ გზამკვლევს. Сами ადამიანი ვართ, სამი გოგო, რომელიც ეს პლატფორმა დავარსეთ და ჩვენც ესე არაფრიდან დავიწყეთ, ნულიდან ეს ყველაფერი და პირველ პერფორმანსზე ზუსტად ამას პასუხობს. ნულზე, არაფერზე ლაპარაკობენ ავსტრიელი ორი ძალიან კარგი არტისტი, ლუკ ბაიო და დომინიკ გუმბელი. პერფორმანსი ქვია არაფრის გარეშე, შეგვიძლია ასე თარგმნით უარაფროთ, ონიქს და თითქოს და ეს არტისტები გამზადებენ რაღაცა ელეგანტური მარცხისთვისაც, რომელიც ცხოვრებაში ხშირად ადამიანებს გვხვდება. მეორე სპექტაკლი ის არის უბრალოდ აი მელოდინებზე, ახალგადაკვეთებზე, რომელიც შემდეგ იბადება. ესენი უკვე გერმანელი არტისტები არიან. At close distance ასე ქვია პერფორმანს და პერფორმანსი არის მუსიკის გარეშე, მხოლოდ რაღაც ხეულის ენით მოთხრობილია ეს ამბავი. კირკეს ჩანაფიქრი რომ გახდეს ესეთი პლატფორმა ექსპერიმენტული ქორეოგრაფიული თუ თეატრალური ასე ვთქვათ ნოვაციებისთვის, ჩვენ ამას არამხოლოდ მივესალმებით, არამედ ვართ და გავხდით პირველი ხელშემწყობნი და ვფიქრობ რომ ეს ძალიან წაადგება ჩვენი ქორეოგრაფიული დეპარტამენტის სტუდენტებს. ეს წამოწყება ძალზე პერსპექტიულია და ჩვენი მხრიდან როგორც უნივერსიტეტი, როგორც ფაკულტეტი სულ ხარდაჭერას უცხადებთ ამას. ჩვენთვის მთავარი მაინც შემეცნების ეს პროცესია, რომელშიც გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდები ჩავხდოთ, დავაბრუნოთ თეატრისკენ, გაუჩინოთ მეტი ინტერესი და თქვათ რომ თეატრი ეს არის პროცესი, სადაც ადამიანები იბადებიან და ცეკვა და მუსიკა ეს არის სამყაროს განუყოფელი ნაწილი და ჩვენი პლატფორმა სწორედ აი ამ ცეკვის და მუსიკის დიდი სიყვარულის გამო შეიქმნა.